Ბაკურიანში გრძელდება ფრისტაილის, სნოუბორდისა და ფრისკის მსოფლიო ჩემპიონატი. დღეს შეჯიბრება პარალელურ გიგანტურ სლალომში გაიმართა. გამარჯვებულები ქალებსა და მამაკაცებს შორის გამოვლინდნენ. რა შედეგი დასრულდა დღევანდელი შეჯიბრება? ლევან ყუდუშაური გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში ბაკურიანიდან. ლევან, გისმენთ. მოგესალმები ნინო, მივესალმები მაყურებელს. დღეს პირველი მედლები გათამაშდა ბაკურიანი 20-23-ზე. ცარუკი მიკი, ეს არის იაპონელი სპორტსმენი გოგონა, რომელმაც პარალელურ გიგანტურ სლალომში დააფიქსირა საუკეთესო დრო და ის გახდა პირველი მსოფლიო ჩემპიონი, რომელიც გამოვლინდა ბაკურიანის მსოფლიო ჩემპიონატზე. რა თქმა უნდა, მილოცვები მან მრავლად მიიღო, ასევე გამოვლინდა კაცებშიც გამარჯვებული პოლონელმა სპორტსმენმა, დააფიქსირა საუკეთესო დრო, აჟღერდა იაპონიისა და პოლონეთის სიმნების საზეიმო დაჯილდოების ცერემონიალზე გადაცეს მედლები გამარჯვებულებს. ძალიან კარგად იყო ორგანიზებული ტრასა, როგორც აცხადებენ სპორტსმენები. ჩვენ გავესაუბრეთ რამდენიმე მათგანს, მათ თქვეს, რომ მშვენივრად ისრიალეს ტრასაში, კარგი იყო თოვლის საფარის, ორგანიზაციის მხრივაც პრობლემები არ ყოფილა. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღეს კიდევ ერთი შეჯიბრია არეალში უკვე დააგეგმილი. ჩვენ ჯერჯერობით ვართ დიდველის ლოკაციაზე. რაც შეეხება არეალს, კიდევ ერთ დისციპლინას, ის დაიწყება უკვე რამდენიმე წუთში კოხტას მიდამოებში მოწყობილ სპეციალურ ტრასაზე. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ გამარჯვებულების, ჩემპიონების ინტერვიუები და შემდეგ უკვე გადავიდეთ იმ ნაწილზე, სადაც გუშინდელი გრანდიოზული გახსნის შესახებ შეგვიძლია ვისაუბროთ. ძალიან გახარებული ვარ. ეს ჩემი პირველი გამარჯვება ამ სეზონზე. მე არასდროს ამიკავებია ასეთი მაღალი პოზიცია, ასე რომ ძალიან გახარებული ვარ. ძალიან ბედნიერი ვარ, არც კი მჯერა. თავიდან ვფიქრობდი, რომ ნაკლები შეცდომა დამეშვა, შედეგმაც არ დააყოვნა. ყველაფერი კარგად დასრულდა. მაშასე, როგორც გითხარით, დღეს გათამაშდა პირველი ოქროს მედლები ბაკურიანის მსოფლიო ჩემპიონატზე. რაც შეეხება მეორე დისციპლინას, ამასაც გითხარით, რომ კოხტას მიდამოებში მოწყობილ სპეციალურ ტრასაზე არეალში უკვე საოცარ აკრობატულ ნომრებს შემოგთავაზებენ სპორტსმენები. რაც შეეხება გუშინდელ გახსნას, მოწონება დაიმსახურა რა თქმა უნდა მანაც. ის იხილა საქართველოს პირველი არხის მაყურებელმაც პირდაპირ ეთერში. ოფიციალურ ნაწილს რაც შეეხება, რამდენიმე სიტყვით გამომსვლელი იყო, მიულოცა მსოფლიო ჩემპიონატის გახსნა დამსწრე საზოგადოებას და ტელემაყურებელს კულტურისა და სპორტის მინისტრმა, ასევე სათხილამურო ფედერაციის პრეზიდენტმა. შემდეგ კი იყო უკვე კონცერტები, რომელიც გაგრძელდა გვიან ღამემდე და ადამიანები, რომლებიც შეკრებილი იყვნენ 25-ანების მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც არის მოწყობილი სცენა და სპეციალური ოლიმპიური სოფელი, ძალიან დიდი სიამოვნება მიიღეს. ღონისძიებები ოლიმპიურ სოფელში დღესაც გაგრძელდება, ისევე როგორც 5 მარტამდე გაგრძელდება მსოფლიო ჩემპიონატი ფრისკიში, ფრისტაილში და სნოუბორდში. ასე რომ ჩვენ ჯერჯერობით ისევ აქ ვართ და მოვლენების განვითარების შესაბამისად კიდევ დაგიბრუნდებით მომდევნო გამოშვებებში. მადლობა ლევან, ეს იყო ლევან ყუდუშაური ბაკურიანიდან, სადაც მსოფლიო ჩემპიონატი იმართება.